ბრიტანული სანქციები ოლიგარქისთვისაც და ბიზნესმენ ირაკლი რუხაძისთვისაც ყველაზე მძიმე შეიძლება აღმოჩნდეს ფინანსურ ნაწილში, რადგან სწორედ ჰანველი კომპანია, რომლითაც ირაკლი რუხაძე მართავს საკუთარ აქტივებს საქართველოს მასშტაბით, ბრიტანული იურისდიქციის ქვეშაა, შესაბამისად რუხაძის სანქცირების შემთხვევაში ბუნებრივია მთელი მისი ეს აქტივები დგება საფრთხის წინაშე. თუმცა არსებობს მეორე ნაწილიც, რაზეც საუბრობენ ექსპერტები, ბრიტანული სანქციების ამოქმედება პირდაპირ ნიშნავს საერთაშორისო ბიზნეს წრეებიდან სრულ მოკვეთას და კარიერის დასრულებას და მიუხედავად იმისა, თუ რას ცდილობს დღეს რუხაძე, ჩატარებული ეგრეთ წოდებული მაქინაციებით საქართველოში, სანქციების ამოქმედების შემთხვევაში საერთაშორისო დონეზე ბიზნეს საქმიანობას ვეღარ მოახერხებს. ეკონომისტები განმარტავენ სცენარსაც, რა გათვლა ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს მაშინ, როდესაც განაწილდა ცემენტის ქარხანაში წილები, ბოლო მონაცემებით სწორედ რუხაძე და მისი კომპანია არის მფლობელი აქტივების ძირითადი ნაწილის საკონტროლო პაკეტის და დარწმუნებულები არიან ექსპერტები, რომ ივანიშვილს ჰქონდა გათვლა სწორედ ასე დაეცვა მისთვის ერთ-ერთი ყველაზე მომგებიანი ბიზნესი, თუმცა ახლა ირაკლი რუხაძეც სანქციების რისკის წინაშე დგას, შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ ოლიგარქის ეს გათვლა და გეგმა არის ჩავარდნილი იმ ფონზე, როდესაც ჯერ ვისმენდით ბიძინა ივანიშვილის სანქცირების მოთხოვნას დიდ ბრიტანეთში, გაერთიანებული სამეფოს პარლამენტში, ახლა უკვე ბრიტანელი დეპუტატი ღიად საუბრობს ირაკლი რუხაძის სანქცირების საჭიროებაზე და ეს მას შემდეგ უკვე რააც ბრიტანეთის უზენაესმა სასამართლომ რუხაძის წინააღმდეგ მიიღო გადაწყვეტილება და მას კომერციული დავის შემდეგ 170 მილიონი დოლარის გადახდა დააკისრა. ერთ-ერთი თუ არა მთავარი იარაღი, რაც გააჩნია ქართულ ოცნებას დღეს, ეს არის ტელეკომპანია იმედი, როგორც პროპაგანდისტული იარაღი. ეს არ არის ბიზნესი, ეს რო ყოფილიყო რეალურად ბიზნესი, ის აღარ იარსებებდა უკვე დიდი ხანია. ეს არის კომპანია, რომელმაც ტელეიმედს გულისხმობ 6 წლის განმავლობაში 250 მილიონი ლარი წაგება ნახა და წესით ესეთი კომპანიები ძალიან მალე იხურება. ეს არის ზომბი კომპანია, რომელიც ემსახურება მართველი კლასის ინტერესებს და თუ ჩვენ მივიღებთ სცენარს, ვაღიარებთ, რომ ბიძინა ივანიშვილი ცდილობს პროქსი მესაკუთრეების საშუალებით საკუთარი ბიზნეს აქტივების არიდება სანქციებისგან, ანუ ირაკლი რუხაძე როგორც პროქსი მესაკუთრე ბიძინა ივანიშვილის აქტივების უკვე რისკია მეტად, ვიდრე შესაძლებლობა, რაც შეეხება კავშირებს იმედთან და ყოფილ ჰაიდელბერგ ცემენტთან, კი რა თქმა უნდა გასაგები ხდება, რომ ასეთი ზომის წამგებიანობის კომპანია, როგორც არის ტელეიმედი, საიდანმე უნდა დაფინანსდეს და შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ასეთი აქტივი არის სწორედ ეს ცემენტის კომპანია. ნათელია, რომ ირაკლი რუხაძე ბიძინა ივანიშვილის ერთ-ერთი მთავარი საყრდენია, არა მხოლოდ პროპაგანდის მიმართულებით, არამედ მისი ბიზნეს პარტნიორი და გარკვეული მაქინაციებშიც როგორც ჩანს თანამონაწილეა, მათ შორის იყო ქართულ ცემენტთან დაკავშირებით გაუგებარი ტრანზაქციები, როდესაც ჯერ სრულად გამოისყიდა წილი ირაკლი რუხაძისგან და შემდგომ 50%-ზე მეტი დაუბრუნა უკან, რომელიც გავს იმ შემთხვევას, რომ ის სანქციებისგან ცდილობს დაიცვას ქართული ცემენტის მონოპოლისტური ფაქტობრივად წარმოება. ფინანსურ ზრდასაც რომ თავი დავანებოთ, დიდი ბრიტანეთისგან ადამიანის სანქცირება ეს იმხელა დიდი რეპუტაციული ზიანია, რომ ფაქტობრივად ნორმალური ბიზნეს პროცესებიდან ის არის გარიყული, ხდება გარიყული და ის ხდება მიუღებელი ნებისმიერი ნორმალური მსხვილი თუ საშუალო ბიზნეს პარტნიორებისთვის, ასე რომ ეს ნიშნავს გარკვეულწილად ბიზნეს კარიერის დასრულებას ნებისმიერი ადამიანისთვის, მათ შორის ივანიშვილისთვისა და რუხაძისთვისაც. ოლიგარქი ივანიშვილი ცდილობს, როგორც ჩანს, დაიცვას აქტივები და ექსპერტები ფიქრობენ, რომ სწორედ ამიტომ ატარებს კონკრეტულ მაქინაციებს კომპანიებში, თუმცა სანქციების დაწესების შემთხვევაში არავინ ფიქრობს, რომ ივანიშვილი მოახერხებს თავის გადარჩენას. ჯეიმს მაკკლერი არის ბრიტანელი დეპუტატი, რომელიც უკვე ალაპარაკდა პირადად ირაკლი რუხაძის სანქცირებაზე. მან დაწერა, რომ პრორუსული პროპაგანდის
ავტორი საქართველოში წლების განმავლობაში უკონტროლოდ ოპერირებდა ბრიტანეთში, ახლა კი დროა რუხაძის და მისი ბოსი ივანიშვილის სანქცირების.